მოგესალმებით, წარმოგიდგენთ მეშვიდე ლექცია სალექციო კურსიდან მეოცე საუკუნის მეორე ნახევრის ბასკური ლიტერატურის ისტორია. დღევანდელი ჩვენი სალექციო თემა გახლავთ პოეტთა მესამე ჯგუფი, კონკრეტულად იჩერო ბორდა, იო კასანავე, აურელია არკოჩა და ჟურნალი მაისი. ჟურნალი მაისი დაარსდა ქალაქ ბაიონაში 1982 წელს. Mașii peste cu poetebi, romle pe cei limba mesa mi cu și cava ertianot, dar romle mi ce-am ochi toalet. E jurnalist rapatic sa literaturi scamă sus hrabe la organut, rametul mașii și o pudavat că de buda, prozaicosta, poeta, eseista, criticosta, ahali, tu, zueli, taubis, țeralta, texte. Mai ușe e până să gămțăm o serie, romle si spascați că hrabis prangul națelis, autorebis, ნაწარმოები იბეშებოდა, რასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ესპანური ნაწერის მკითხველებისათვის. Და ამ ჟურნალი მაისისა და ამ საგამომცემლო სერიის საშუალებით წარმოჩინდა ახალგაზრდა პოეტთა ჯგუფი, რომელსაც თანამედროვე ბასკური კრიტიკა და ლიტერატურული ცნობა პოეტთა მესამე ჯგუფში აერთიანებს. Კონკრეტულად სამი მწერალი, რომელსაც მოგახსენეთ, იჩარო ბორდა, იონ კასანავე, აურელია არკოჩა, მართალია ამ ჟურნალის საშუალებით არ გაუცნიათ მკითხველებს, ბასკურ მკითხველებს, მაგრამ ისინი მაინც ასოცირდებიან ამ ჟურნალთან, გარდა აურელია არკოჩაზე, რომელიც აცხადებდა, რომ მისთვის მიუღებელი იყო ის ესთეტიზმი, რომელიც კულტივირებასაც ჟურნალი მაისი ახდენდა. Რა შეეხება იჩარო ბორდას? იჩარო ბორდას შემოქმედებამ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაარღვია ის საზღვრები, რომელსაც ზოგჯერ ლიტერატურას უწესებს გეოგრაფია ან პოლიტიკა ან ორივე. მისი პოეტური ტექსტები, იგი პოეტურს ხაზს უსვამთ ამით ბორდა რომანების ავტორიც გახლავთ, 84 წლიდან იბეჭდება, ანუ მას შემდეგ, რაც გამოიცა წიგნის სახელწოდებით „როგორ გშორდება ცხოვრება“. ეს გახლავთ ბორდას პირველი გამოცემული წიგნი. 91 წელს კი გამოქვეყნდა ნაწარმოები მეორე მხარეს. რა შეეხება პოეტურ ხერხებს, რომელსაც იყენებს ბორდა, როგორც საკუთარი პოეზიის, ისევე პროზის კულტივირების დროს, ბორდა განსხვავებულ პოეტურ ხერხებს იყენებს. პოეზიაში ავანგარდულ მიმდინარეობებს ეფუძნება, განსაკუთრებით სურეალიზმს, ზოგადად იზმების მიმდინარეობა მეტად მაღალია ამ ავტორში, თუმცა მათში მაინც ჭარბობს სურეალიზმისადმი მინიჭებული ყურადღება. Parisi opris dros, Borda scoate scoate pe literatura scaesnu, și se degada cea mai mare aliba divizii, romanic metat snubili ca asta bascul literatura și, ca în zodu țer, rogoț scoro, pop scoro, rogoț țer. Este divizia aita se sahali taubis, poetel madam țerlepna. Halhuri poezii da, romanic peizajul de ahtar, de hasiate și guzlia, da, hasiate, romaris, სამხედრო ლიტერატურამდე, ეგრეთ წოდებული მილიტარისტული ლიტერატურამდე, ბორდა შემოქმედება იყენებს განსხვავებულ პოეტურ ხერხებს, იყენებს და აერთიანებს კიდევაც მათ კომბინაციას ახსენს, როგორც შეგვიძლია ვთქვა, რომ არის ავანგარდული, ირონიის ხშირი გამოყენება, ინტიმური პოეზია და აი ამ ყველაფერს ხშირად თანახლავს ჩფუთვარე ხედვა ადამიანის უბედურების. ანუ ბორდაში საინტერესო რა არის, რომ ერთი მხრივ მის მიერ გამოყენებული მეთოდი არის სიურეალისტური, მეორე მხრივ მასში არის რეალიზმის ძალიან დიდი დოზა. ანუ იგი ახდენს იმ იდეების და თემების კულტივირებას საკუთარ ტექსტებში, რომლებიც რეალიზმს, ჩვენს რეალისტურ ყოფას შეეხება და ამ მხრივ ბორდა ჩვენთვის ძალიან საინტერესო ავტორია. Მეორე ავტორი, რომელსაც ამ ჯგუფში მოიაზრება და ეს გახლავთ, იო კასანავე. მან გამოსცა ლექსთა პირველი ორი კრებული და კასანავეს აზრით ის ორი კრებული მას თავად აღარ აკმაყოფილებს დღეს მისი პოეტური ევოლუციის გზის გადმოსახედიდან. 84 წელს გამოაქვეყნა წიგნი „დაკარგული საათების ხანგრძლივობა“. იგი ახსენს ბუდას ცხოვრებას და თქვენ ვიცით, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ბუდა როგორც ფიგურა, მისი ცხოვრება, როგორც ფილოსოფიური კონცეფცია ეზიარა ბასკურ ლიტერატურას. ერთ-ერთი ასეთი ავტორი გახლავთ კასანავე.
ამ ტექსტის ხალ ღერძი არის თხობითი, იგი წარმოგვიდგენს საზოგადოების, აღმოსავლური საზოგადოების ხედვას, რომელიც განსხვავებულია ევროპული საზოგადოებისგან და პიროვნების არს განიხილავს ამ საზოგადოების ფარგლებში. სხვადასხვა ალეგორიული ადგილის მოლოცვის შემდეგ ავტორი გვთავაზობს სიმშვიდეს და დაშორებას, როგორც საიტერატურო დაძაბულობისგან თავის დაღწევის ფორმას. ზოგადად ეს ახლავს ხოლმე ამ ბუდიზმის იდეის რეკრეაციას, ხორცშესმას და განვითარებას, კულტივირებას, ახლავს ხოლმე სიმშვიდის შემოთავაზება ალტერნატივად ურბანული, ემოციური, დაძაბული ფონისგან, რომელსაც ხშირად გვთავაზობენ ბასკი ავტორები. თუ მეორე საუკუნის პირველ ნახევარში საუბარი უფრო ხშირად იყო იდილიურ სამყაროზე და სოფლის ოაზისზე, ბასკურ ტრადიციულ კოსმოხედვაზე, მეოცე საუკუნეში, რა თქმა უნდა, ბასკურმა ლიტერატურამ ფეხი აუწყო თანამედროვე ევროპულ და ამერიკულ ჰუმანიტარულ აზროვნებას, მაგრამ გარკვეული ალტერნატივის სახით მაინც ვხედავთ, მათ შორის კაზანავას ტექსტებში, მაინც ვხედავთ სიმშვიდის განმარტოების ასკეტიზმის მოთხოვნილებას, რომელიც სოფლის სამყაროსთან არის დაკავშირებული, რურალურ სამყაროსთან არის დაკავშირებული და მოწყვეტილია, გააზრებულად მოწყვეტილია ურბანულ, ანუ ქალაქის სამყაროს. აი ეს მეტად საინტერესო წონასწორობა, რომელიც ერთის მხრივ არ გვაბრუნებს ბასკურ ტრადიციულ კოსმოხედვასა და სოფლის ოაზისში, მაგრამ მეორის მხრივ გვთავაზობს ალტერნატივას იმისთვის, რომ დიახაც არსებობს ურბანული ნევროზისგან, ურბანული სტრესისგან განთავისუფლების ძალიან კარგი საშუალება და ეს არის განმარტოება და საკუთარ თავში ჩაღრმავება. დაახლოებით ეს ესთეტიზმი ჩვენ მოგვაგონებს რომანტიკულ ესთეტიზმს, შორს როგორ წავიდეთ ქართული რომანტიკული ლიტერატურა, რომ განვიხილოთ ნიკოლოზ ბარათაშვილის ცნობილი წერილი მარი ორბელიანისადმი, სადაც იგი ამბობს, რომ მას უნდა ჰქონდეს მცირე ქონება, იგი ცალკე იცხოვრებდა და საკუთარ თავს ჩაურმავდებოდა და ვთქვათ, რუსულ ლიტერატურაში ეს გვაგონებს ჭუჩევის ცნობილ ტექსტს, რომელშიც იგი მცირე ლექსი, რომელშიც იგი ურჩევს მკითხველს, რომ საკუთარ თავს, თავის შესწავლას მიხოს ხელი. აი დაახლოებით ამ ესთეტიზმზე, ამ ორიენტირებზე არის აგებული, ამ პოზებზე დგას საფუძველი იმ ლიტერატურის, რომელსაც კასანავა და ის ავტორები, რომლებიც ბუდიზმის მოტივებს ნერგავენ ბასკურ პოეზიაში და ზოგადად ბასკურ ლიტერატურაში, გვთავაზობენ ჩვენ თანამედროვე ბასკურ, მეორე საუკუნის მეორე ნახევრის ბასკური პოეზიის მკითხველებს.